63 მამაკაცს მიმღებში გულის უკმარისობის დიაგნოზი დაუსვეს. ჩივილები დაეწყო რამდენიმე კვირით ადრე, როდესაც რამდენიმე საათის ხანგრძლივობის სიმძიმეს გრძნობდა გულის არეში. რაზე მეტყველებს ერთოკარდიოგრამა და რა უნდა მოიმოქმედოთ. ხედავთ, რომ გულის რითმი არის სინუსური, რეგისტრირდება უნიფორმული ბეგბილები QRS კომპლექსების წინ და გულის ერთული ხერხი ნორმალურია. ერთ ინტერვალებში შეადგენს 3 დიდ კვადრატს, ანუ გულისემის სიხშირე არის 100 წუთში. ქვეს ყურადღებას იპყრობს პირველი, AVL, V2, V3, V4, V5 განხრები. ამ განხრებში გვაქვს ორი უცნაური ცვლილება, ეს არის Q-კბილები და ელევირებული ესე სეგმენტები. აი პათოლოგიური Q-კბილები კარგად ჩანს V2, V3 განხრებში ესე სეგმენტის ელევაციებთან ერთად. ეს ართულებს იმის გარკვევას, თუ რა ხანგრძლივობისაა მიოკარდიუმის ინფარქტი. ჩვეულებრივ ესე სეგმენტის ელევაცია მეტყველებს იმაზე, რომ აქ არის მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი, ხოლო პათოლოგიური Q-კბილები მეტყველებს იმაზე, რომ ეს ინფარქტი სულ მცირე რამდენიმე საათის წინ წარმოიქმნა. ანამნეზიდან ჩანს, რომ ამ პაციენტმა გადაიტანა მიოკარდიუმის ინფარქტი რამდენიმე კვირის უკან. ამიტომაც ამ ელექტროკარდიოგრამაზე არსებულ ცვლილებებს ჩავთვით, რომ საფუძვლად უდევს სწორედ მიოკარდიუმის ძველი ინფარქტი. რაც შეეხება ცვლილებებს გუნკერტის წინა განხრებში, ის მიგვითითებს, რომ აქ შეიძლება ფორმირებული იყოს მარცხენა პარკუჭის ანევიზმა. რა უნდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა, ელექტროკარდიოგრამა ყოველთვის უნდა ინტერპრეტირდეს კლინიკურ სურათთან ერთიანობაში. და რახან აქ არსებული ცვლილებები დაკავშირებული არის სწორედ მიოკარდიუმის ძველი ინფარქტთან, ამიტომაც ჩავთვით, რომ გულის უკმარისობის მიზეზიც სწორედ ეს გახდა. სამკურნალოდ დაუნიშნავთ დიურეზულ საშუალებებს, ანგიოტენსინ გარდაქმნილი ფერმენტისა და ბეტა რეცეპტორების ბლოკატორებს. რა თქმა უნდა, გულის უკმარისობა აუცილებლად დაკავშირებული არის მიოკარდიუმის იშემიასთანაც, ამიტომაც მიზანშეწონილია ასპირინისა და სტატინების მიცემაც. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ამ ელექტროკარდიოგრამაზე არის მიოკარდიუმის წინა გვერდითი კედლის გაურკვეველი ხანგრძლივობის ინფარქტი.